მოგესალმებით ყველას, როგორ ხართ? ეს არის ჩემი მეორე ვიდეო YouTube-ზე და თათავიდან ვხედავთ, რომ დღეს მოვიღებ Back to School, ანუ დაბრუნება სკოლაში, საკანცელარიო ნივთები. დავიწყოთ. გაჩერებთ ყველა იმ საკანცელარიო ნივთს, რომელიც შევიზინე სკოლისთვის. მე გადავედი მე-10 კლასში, მეგობრებო. მე-10 კლასში. ტრამ. დავიწყოთ. პირველ რიგში გაჩვენებთ ჩემს უსაყვარლეს პენალს, ულამაზეს პენალს. ეხლა გაჩვენებთ, ანუ შიგნით რა არის. შიგნით, ანუ რა შევიძინე? ერთი კორექტორი ესეთი, კალმისებრი. ესეთი პენსანის კალამი. ზოგადად პენსანის კალამი მე ძალიან მიყვარს. ესეთი ძალიან ლამაზი ზღვის ფონით კალამი. პენსანის წითელი კალამი. ასევე ორი ცალი ჩვეულებრივი ფანქარი. ეს ფანქრები ძალიან კაი ხარისხია და მე ძალიან მომწონს. რა ფირმა არის, არ ვიცი, ნუ ესეთი ის არის ფანქარია და შეგეძლევათ ცნობა. შემდეგ ვიყიდე სათლელი ერთი მსგავსი მხოლოდ წვრილი თავისთვის. ასევე სათლელი ორი უკვე ორივე თავისთვის, ანუ წვრილი თავიც აქვს და მსხვილი თავიც აქვს. ასევე ვიყიდე წებო ქაღალდის მშრალი, ჰალაითერი ერთი ყვითელი, ჰალაითერი ორი ასევე ცისფერი. კალმები ზოგადად ჩემი სუსტი წერტილია სკოლის პერიოდში. ესეთი კატუშკებიანი კალამი, ძალიან საყვარელი და გალაქსის კალამი. ასევე სახაზავი. ზოგადად მე არ მიყვარს ის საგნები, რასაც ხაზვა სჭირდება, თუმცა მაინც რა იცი რა ხდება და გვჭირდება. უფს. ხო, ჩემი თითები არ შემიჩნიოთ. ასევე შევიძინე ესეთი სანიშნები, ფერადები. წიგნისთვის, გაკვეთილებისთვის, ჩანაწერებისთვის ძალიან გამომადგება. ასევე ვიყიდე მსგავსი კორექტორი, არასდროს არ მქონია ესეთი და სულ მინდოდა რომ დამეტესტა და აი წელს ვიყიდე ესეთი კორექტორიც. რა თქმა უნდა, მაგალითელი. და 24 ცალი ფერადი ფანქარი ესეთი შვენიერი. ასევე შევიძინე მილანის ასეთი ორი ცალი საშლელი. ახლა გადავიდეთ რვეულებზე. მაგალითად ვიყიდე 4 თხელი და 4 სქელი მათემატიკის რვეული და ასევე ვიყიდე 5 ქართული სროლი, ანუ მათემატიკის რვეული კი ამდენი არ მჭირდება, მაგრამ ზოგ საგანში ვხორობ თხელს და ზოგ საგანში სქელს, ასე რომ მაინც ყოველი შემთხვევისთვის. პირველი არის ესეთი რვეული მათემატიკის, ძალიან ლამაზი. მეორე არის ესეთი, მესამე არის ესეთი, მეოთხე არის ესეთი. ეს არის თხელი მათემატიკის რვეულები. უკაცრავად, ქართული რვეულებზე. პირველი გახავთ ესეთი, ძალიან საყვარელი ბუ. მეორე არის ესეთი, მთელი საკანცელარიო ნივთების დასტა გვაქვს აქ. მესამე არის ესეთი პეპლები. მეოთხე არის ძალიან უცხო და განსხვავებული დიზაინით. ექვსი ყოფილა. ესეთი. ხო, ექვსი, კი. ჟირაფი. და ესეთი ძალიან საყვარელი და განსხვავებული დიზაინით. ახლა გაჩვენებთ მათემატიკის სქელ რვეულებს. პირველი არის ესეთი. მეორე ასევე ცხოველებით, ძალიან ლამაზია. ესეთი ღამის. და ესეთი უფერადესი და ულამაზესი. ასევე შევიძინე გაკვეთილების ცხრილი. და სკეჩბუქი, იმიტომ რომ მე სახატავ რვეულს არ ხმარობ და ვიყიდე სკეჩბუქი, იმიტომ რომ ბევრად სქელი ფურცლები აქვს და ბევრად კარგად გადადის ფანქარი ამ მსგავს ფურცელზე. მყარი, ძალიან მყარი ფურცლები აქვს და ძალიან კარგად გადადის ნებისმიერი ფერი აქ. ახლა გაჩვენებთ მთავარს, ჩანთას, რომელიც უზომოდ მომწონს. აი მართლა ძალიან მომწონს. მართლა ძალიან ლამაზია. ხო და კიდევ ეს ფოთლი არის სკოლაში წასაღებად წყლისთვის. მოკლედ ესეც ჩემი ჩანთა. ნახეთ როგორი ფერადი არის, როგორი ლამაზი არის. ორი საკმაოდ ღრმა განყოფილება აქვს, ეს პირველი და ეს მეორე. კარგა ხანია ესეთი ფერადი, ლამაზი და კარგა სქელი და გამძლე ჩანთა, არ მიყიდია. ნახეთ, მინდა გაჩვენოთ როგორი ის აქვს, რა ქვია, კლავები. მოკლედ სუპერ დუპერ ჩანთა მაქვს სკოლისთვის, აი სუპერ დუპერ. მოკლედ back to school-ი სულ ეს იყო. ჩემი მეორე ვიდეო YouTube-ზე ამით დასრულდა. შევეცდები ამით რო აქტიური ვიყო. თუ მოგეწონათ დალაიქეთ და აუცილებლად დატოვეთ კომენტარი, როგორ სახის ვიდეოების ყურება გსურთ ჩემს არხზე. მადლობა ყურადღებისთვის.